საუბარი იეღოვას მოწმეების სარწმუნოებრივი სწავლების შესახებ საკმაოდ რთულია, რადგან ის მუდმივად იცვლება. სექტის არსებობის 140 წლის განმავლობაში მისი სარწმუნოებრივი სწავლება რამდენჯერმე ძირფესვიანად შეიცვალა. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ იეღოველების სწავლების ყველაზე მდგრადი მახასიათებელი მისი არამდგრადობაა. თავის დროზე თავად სექტის დამაარსებელს ჩარლზ რასელს მიაჩნდა, რომ ძეხვთვისა გაიკრა ჯვარზე, ამიტომ ჯვარს თავის ჟურნალებშიც გამოსახავდნენ. მაგრამ უკვე მეორე პრეზიდენტი რუტერფორდი თავის წიგნში ნუგეშისცემა ადამიანებისა წერს. ჯვარი ეს სატანის მაცდური მზაკვრობაა. ჯვრის სიძულვილს იეღოველები ასეთი არგუმენტით ასაბუთებენ. ღმერთს არ შეიძლება მოსწონდეს ის იარაღი, რომელზედაც მისი ძე მოკლეს. თუ კაცს შვილს დანით მოუკლავენ, იგი დანას როგორც სიწმინდეს გულზე არ დაიკიდებს და არ ეთაყვანება. ასევეა მათი აზრით ჯვარიც. იარაღი, რომელზედაც იესო გააკრეს, სულაც არ არის თაყვანსაცემი. მას ზიზღით უნდა ვუყურებდეთ. მასთან დაკავშირებით თუ რატომ სცემენ ქრისტიანები თაყვანს ჯვარს, რომ ჩვენთვის ჯვარი არის სწორედ თაყვანისცემის საგანი, იმიტომ რომ მასზე მოხდა ადამიანის ცოდვის დამშვალვა. ესე იგი მაცხოვარმა თავისი მოქმედებით, თავისი ნებით, უსაზღვრო სიყვარულით კაცთათვის და მან იცოდა, რომ მას ჯვარს აწმოდნენ, მაგრამ ეს ნაბიჯი მიზანმიმართულად გადადგა. როგორც ჩვენ გამოუტანეთ განაჩენი მაცხოვარს და დავსაჯეთ უფალი, სწორედ მისი მეშვეობითვე გვაცხოვნა ჩვენ. ესე იგი, ჯვარზე მოხდა ადამიანის ბუნების ესე იგი სიკვდილის დამშვალვა და ამით დაასრულა კიდევაც ჯვარზე ადამიანის სიკვდილი და განაღო-კარი მარადეული ყოფის. ამიტომ ჯვარი არა დამარცხების და შეურაცხყოფის საგანი, არამედ გამარჯვების, ძლევამოსილების, მადლმოსილების, მარადიული ცხოვრების მონიჭების და კარიბჭე არის, კარი არის სათასასუფევლის. ამიტომ ხდება თაყვანისცემა ჯვრისა ქრისტიანთა მიმართ, რადგან სწორედ მისი მეშვეობით მოხდა ადამიანის ბუნების გამოსყიდა და მასზე მოხდა ეს. ამიტომ არის ეს ძალმოსილი, ძლევამოსილი ჯვარი დღევანდელ დღესაც ყველა ლიტურგიულ მსახურებაში გამოიყენება ჯვრის მოქმედება, ან ჯვრის დასახვა, რომელსაც იმხელა ძალა აქვს, რომ ყველა საიდუმლო აღსულების ჟამს ხდება მისი ძალმოსილებით ამა თუ იმ მსახურების ჩატარება და საიდუმლო მსახურების აღსრულება. ესეთი ძალა აქვს ჯვარს. იეღოველთა ერთი ნაწილი ამტკიცებს, რომ იესო ქრისტე დასაჯეს არა ჯვარზე, არამედ ვერტიკალურ სვეტზე, ანუ ბოძზე. ამ ორი ურთიერთსაწინააღმდეგო არგუმენტიდან კარგად ჩანს, რომ იეღოვას მოწმეებს ქრისტეს ჯვართან დაკავშირებით ერთიანი, ჩამოყალიბებული სწავლება არ გააჩნიათ. ამიტომაც 1931 წლის 15 ოქტომბრის ნომრიდან მოყოლებული საგუშაგო კოშკის ყდიდან გაქრა ჯვრისა და გვირგვინის გამოსახულება. რამდენიმე წლის შემდეგ იეღოვას ერმა პირველად გაიგო იმის შესახებ, რომ იესო ქრისტე თურმე არ მომკვდარა ინგლისური 100 თვის მსგავს ჯვარზე. 1936 წლის 31 იანვარს პრეზიდენტმა რუტერფორდმა წარადგინა ახალი წიგნი რიჩეს საუნჯენი. კერძოდ ის წერდა: იესო არ აცვეს ხის ჯვარზე, რომელიც წარმოდგენილია მრავალ ხატსა და ფერწერულ ტილოზე. იესო აცვეს მილურსმნული. ამის შემდეგ საგუშაგო კოშკის გამოცემებში ჯვარს შეურაცხყოფენ. მას წარმართულ სიმბოლოს უწოდებენ, რაც მათ ბოძს უფრო შეეფერება. საინტერესოა, რატომ აქვთ სექტის წევრებს ამხელა სიძულვილი ქრისტეს ჯვრის მიმართ. ამ კითხვას ხომ კარგახანია პასუხი გასცა პავლე მოციქულმა. რამე თუ სიტყვაი იგი ჰუარისაი წარწყმედულთა მათთვის სიცოფე არს, ხოლო ჩვენ ცხოვრებულთა ამათთვის ძალ ღმრთისა არს. თავად ჯვრის შესახებ სახარებაში რომ ნახოთ, ძალიან ბევრ ადგილას არის მოტანილი რომ მაცხოვარი აწვეს ჯვარს და არა თქვათ ბოძზე. იმიტომ რომ ყველა სახარებაში, 4-ვე სახარებაში, ბოლო თავებში არის აღწერილი თუ მაცხოვარს როგორ გამოუტანეს განაჩენი და შემდგომ როგორ მოხდა მისი ჯვარცმა. მათე სახარების 27 თავიდან თქვათ, ესე არის, რომ სულ არის მოწოდება, რომ ეკითხება ის ებრაელებს, რომ
თქვენი მეუფე ჯვარს ვაცვა მე და პასუხობენ რომ ჯვარსაცო ისე შემდგომში სიმონ კვერინელი შეხვდება მას და მის წერია პირდაპირ რომ მისი ჯვარი მას მოკიდეს და მან აიტანა ეს გოლგოთამდე და ასე შემდგომ და სხვა ადგილებშიც რომ სამი ჯვარი აღმართეს და ესე იგი მათ შორის მაცხოვარი შუაში აწვეს ჯვარს და ასე შემდგომ ხოლო ძელი იმიტომ არის ნახსნები რომ ეს ბუნება არის გადმოცემული თუ რა მასალისგან იყო ეს ჯვარი დამზადებული სხვა ენებშიც თქვა რუსულში არ არის მოხსენებული რომ ეს ხე ასე სტოლბ არ არის როგორც ბოძად ნაწყვეტი რომ დრევაა ნახმარი რომელიც ნიშნავს რომ ხისა იყო ეს ჯვარი ამიტომ მაცხოვრის წამება მოხდა ჯვარზე და ეს ცნობილი არის სხვა ისტორიულ წიგნებშიც რომ ნახოთ ეს რომაელთა ერთ-ერთი სახე იყო სასჯელისა დასჯისა და ჯვარზე აცხოვდნენ მანამდე საუკუნეების მანძილზე ეს მათი მეთოდი იყო ადამიანის დასჯისა იეღოველებისთვის იესო ქრისტე ღმერთის ერთგვარ უზენაეს ქმნილებას წარმოადგენს. ისინი აცხადებენ, პირველი სულიერი პიროვნება, რომელიც ღმერთმა შექმნა, მისთვის თითქოს და პირმშოთზეა. ამ არსებას თავიდან თურმე ლოგოსი ერქვა. მერე ის მიქაელ ზეციურ ძალთა მხედართმთავრის სახელით გახდა ცნობილი, ხოლო შემდეგ დროებით ადამიანი გახდა. ბუნებრივია ის არასდროს ყოფილა და ვერც იქნებოდა ღმერთი, რადგან ადამიანის გამოსყიდვა მხოლოდ ადამიანს შეეძლო. სამაგიეროდ ღმერთს ის ძალიან უყვარს და გამოიყენებს მას ბოროტი ადამიანების წარსაწყმედად და დამჯერი ადამიანების საცხოვნებლად. როდესაც მაცხოვრისგან ხდება გამოხსნა ადამიანის ბუნებისა, მასში არა შერევა ხდება ბუნების ადამიანისა და ღმერთის, არამედ ორი ბუნების ერთ პიროვნებაში განხორციელება არის ეს. ესე იგი, იყო მაცხოვარი იყო როგორც ღმერთი, ისე ადამიანი ბუნებით. ორი ბუნება იყო, ამიტომ ის შეურევნელად შეერევნელობა ასე არის გადმოცემული, ესე იგი მისი მეშვეობით სწორედ მოხდა ადამიანის მის პიროვნებაში მოხდა ადამიანის ბუნების გამოხსნა და ჩვენთვის სწორედ ეს არის მოტანილი, აი ასეთი სახით შეიძლებოდა ადამიანი ცხოვრებულიყო. ადამიანს რომ შეძლებოდა თავისივე თავის გამოხსნა, მაშინ განკაცება არც მოხდებოდა, ვერც ანგელოზები ვერ გამოიხსნდნენ ადამიანს, რადგან მასშიც იყო საშუალება იმისა, რომ დაცემულიყვნენ და ვიცით, რომ არიან დაცემული ანგელოზები, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს, რომელშიც არ არსებობს არანაირი საშუალება დაცემისა, სწორედ მისი განხორციელებით, მისი განკაცებით მოხდა ადამიანის ბუნების გამოხსნა. ისევე როგორც ნათელი, ბზის ნათელი წყალს, როდესაც ეცემა და გაათბობს და გაანათლებს ნათელს მოფენს წყალს, მაგრამ არაფრით ნათელი არ გადადის წყლის ბუნებაში და არც წყალი ნათლის ბუნებაში. ორივე თავის მდგომარეობაში ჩემაა, თუმცა ის ნათელს მოფენს მას და გაათბობს, აი ასევე მოხდა მაცხოვრის მიერ ადამიანის ბუნების გამოსყიდვა. ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის მიზანია თქვენ წინაშე გამოვიტანოთ იეღოვას მოწმეთა სწავლების დარღვევები იესო ქრისტეს ღმერთობის თაობაზე და წმინდა წერილზე დაყრდნობით ვუპასუხოთ დედა ეკლესიას მოწყვეტილ შვილებს. მათი მტკიცებით იესო ქრისტე განკაცებამდე სულიერ პიროვნებად იყო შექმნილი, ზუსტად ისე როგორც ანგელოზები. შექმნამდე ანგელოზები და იესო არ არსებობდნენ. მხოლოდ იეღოვაა ყოვლისშემძლე ღმერთი და უშუალოდ მან შექმნა განკაცებული იესო. იესოს ჰქონდა დასაწყისი და არასდროს შეეძლო ყოფილიყო მარადისობაში ღვთის თანასწორი სიძლიერის. ის ჭეშმარიტად ღვთის ძე იყო და არა ღმერთი. იესო არასოდეს ფიქრობდა, რომ თავად იყო ღმერთი. მას როგორც ღმერთის მიერ შექმნილს მეორე ადგილი უკავია დროში, სიძლიერესა და შემეცნებაში. მას არ ჰქონდა სრული შემეცნება და არც არასდროს განუცხადებია, რომ ღმერთი იყო. ღმერთი თავისი ბუნებით არის სრულყოფილი. ის თვითკმარი არის, არაფერი არ ჭირდება. ყოველად სრული არის, მაგრამ თუ კი ასე ჩავთვლით, რომ ის როდესღაც რამე თვისება არ ქონდა და შემდგომში იძინა, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი მის ღმერთობაზე უკვე საუბარი აღარ შეიძლება. ეს როგორც ვთქვათ, თუ კი ის როდესღაც არ იყო მამა და ის მერე შეიძინა ეს თვისება, მაშინ გამოდის, რომ ის არ ყოფილა სულქმნილი, არამედ რაღაც პერიოდის შემდგომ გამხდარა ის მამა. ამიტომ როდესაც ითქმება მამობა, იქვე აუცილებლად უნდა იყოს ძეც. იმიტომ რომ თუ კი ძე შემდგომში, როგორც ვთქვით,
იქმნა, როგორც ეს იეღოველები ამბობენ, მაშინ გამოდის, რომ მამობასაც შემდგომში შეუძენია მამობა. და აქედან გამომდინარე, ის მის ღმერთობაზე უკვე საუბარი აღარ შეიძლება. ის მარადის იყო მამა და მარადის იყო ძეც, იმიტომ რომ ძის და მამობის ეს ტერმინი იმიტომ არის გამოთქმული ასე, რომ მათ ერთ ბუნებაზე მეტყველებს. ოღონდ მარადის შობა არის ეს არა თქვა დროში შობა, როგორც ადამიანს და შორის არის ეს, როდესაც არის მამა და როდესაც შემდგომში მას ეყოლებაშვილი, არამედ მარადის არის მამა და მარადის არის ძე. ეს შობილობა სწორედ ნიშნავს მათი ბუნების ერთარსობას, რომ მამა და ძე ერთი ბუნებისანი არიან, ორივენი მარადის არიან, ორივენი ღმერთნი არიან, ორივენი სულქმნელი არიან. ვნახოთ ამის პასუხად რას გვასწავლის წმინდა წერილი. იესო ქრისტე არ არის ქმნილება, იგი თავად არის ყოველივე შემოქმედი. იგი როგორც მამა დაუსაბამო და მარადიულია. იესო ქრისტე მამა ღმერთის თანასწორია. დედამიწაზე ღმერთის გამოჩენა ძველ აღთქმაში წმინდა ესაიამ იწინასწარმეტყველა. აჰა მოვალს უფალი ღმერთი ძლიერებით და იხელმწიფებს მისი მკლავი როგორც მწყემსი. დამწყემსავს ის თავის ფარას, საკუთარი მკლავით მოუყრის თავს კრავებს და თავისი უბით წაიყვანს და დედაცხვარს წინ გაუძღვება. მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე ძველი აღთქმის ამ წინასწარმეტყველების თავის თავზე აღსრულებას აცხადებს. მე ვარ მწყემსი კეთილი, როგორც მიცნობიეს მე მამა, ასევე ვიცნობ მეც მამას და დავდებ ჩემს სულს ცხოვრებისთვის. მე თავად დავმწყემსავ ჩემს ცხვარს და თავად დავაბინავებ, ამბობს უფალი ღმერთი. როგორც ვხედავთ ამ მუხლებით, იესო ქრისტე თავის ღმერთობას აცხადებს. ძველი აღთქმის წიგნებში მრავალი გზის არის ნათქვამი ეს, ასევე შეიძლება მოვიტანოთ დავით მეფსალმონის სიტყვები, სადაც ამბობს, რომ თქვა უფალმან უფალსა ჩემსა დარჯეთ მარჯვენ ჩემის, ესე იგი აქ პირდაპირაა ნათქვამი, რომ ერთმა მეორეს თქვა, ესე იგი აქ ორზე პირდაპირ მამას და ძეს პირდაპირ აჩვენებს. ამიტომ ძე როგორც ასეთი არა ქმნილი არის, არამედ ერთ არსი არის მამისა. ის ისეთივე ღმერთია, როგორც მამა ღმერთი. ამიტომ იმის თქმა, რომ ეს როდესღაც არ იყო ღმერთი, ის ქმნილი არის, როგორც იეღოველები ამბობენ, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. ესაიამ ქალწულისგან ღმერთის გაჩენა იწინასწარმეტყველა, რაც ახალ აღთქმაში აღსრულდა კიდეც. აჰა მუცლად იღებს ქალწული და შობს ძეს და უწოდებენ სახელად ემანუელს, რაც თარგმანებით ნიშნავს ჩვენთან არის ღმერთი. იესო ქრისტე მამის თანასწორობის შესახებ აცხადებს. მე და მამა ერთნი ვართ. წმინდა იოანე მახარებელთან ვკითხულობთ, მით უფრო ცდილობდნენ იუდეველნი მოეკლათ იესო, ვინაიდან არა მარტო არ ღვევდა შაბათს, არამედ თავის მამად იტყოდა ღმერთს და ღმერთს უტოლებდა თავს. მოყვანილი მუხლებიდან ჩანს, რომ იესო ქრისტე ღმერთს უტოლებდა თავს. როგორც წმინდა წერილიდან ვიცით, ნათლის ანგელოზი უფალმა მხოლოდ იმ მიზეზით გადმოაგდო ციდან, რომ მან ბუნებით არაღმერთმა ღმერთობა მოინდომა. თუკი იესო ქრისტე არ იყო ჭეშმარიტად ღმერთი და ისე მოინდომა ღმერთობა, მაშინ იეღოველთა სწავლებით გამოდის, რომ მაცხოვარი დაცემული ანგელოზის სწორი ყოფილა. იეღოვას მოწმეების მტკიცებით ძველი აღთქმა არც აშკარად და არც გადაკვრით არაფერს მოგვითხრობს სამერთიან ღმერთზე, რომელიც არის მამა, ძე და სული წმინდა. არავით არის საფუძველი არ არსებობს საიმისოდ, რომ რომელიმე წმინდა მწერალს, თუნდაც აზრად მოსვლოდა ღვთაებაში სამების არსებობა. ღმერთი არის ერთი. იდეა, რომ მასში უნდა იყოს სამერთიანობა, უკიდურესად უსაფუძვლოა. სამების წარმოშობა მთლიანად წარმართულია. ის კერპთაყვანისმცემელი რელიგიიდან ნასესხები და ქრისტიანულ რწმენაზე დაყრდნობილი დამახინჯებაა. ღვთისადმი თაყვანისცემა ისე, როგორც მას სურს, სამების დოგმატის უარყოფას ნიშნავს. ის ეწინააღმდეგება იმას, რომ ყველა წინასწარმეტყველს, იესოს, მის მოციქულებსა და ადრინდელ ქრისტიანებს სწამდათ და რასაც ისინი ასწავლიდნენ, ეწინააღმდეგება იმას, რასაც ღმერთი თავის ინსპირირებულ სიტყვაში საკუთარი თავის შესახებ ამბობს. მას უნდა გვწამდეს სამება. ძველ აღთქმის პერიოდში სამების განცხადება პირდაპირ არ ხდებოდა, თუმცა ამის შესახებ შეფარვით ითქმებოდა და ეს პირველ წიგნშივე დაბადებაში და სამყაროს შექმნაში ამოსი ასე წერს, რომ როდესაც ქმნის ადამიანს, ასეთ რამეს ამბობს, რომ ქმნეთ
კაცი ხატა და მსგავსად ჩვენდა ამბობს, ესე იგი მრავლობითში ამბობს ჩვენდას და არ ამბობს მსგავსად ჩემდა. და ასევე შემდგომ მუხლებშიც ამბობს, რომ დაჰა იქმნა ადამი ვითარცა ერთი ჩვენთაგან. ესე იგი აჩვენებს, რომ აქ არა ერთი პიროვნება არის, არამედ რამოდენიმე არის. და სხვა ადგილებშიც მრავალგან არის, თუნდაც რო ავიღოთ იოანე ღვთისმეტყველის სახარება, სწორედ ასე იწყება, რომ პირველიდან იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღვთისათანა, ღმერთი იყო სიტყვა და ესე იყო პირველიდან ღვთისათანა და ყოველივე მის მიერ შეიქმნა, მრავალდენიც რა იქმნა. ესე იგი პირდაპირ ამბობს, რომ სიტყვა იყო ღვთისათანა და ღმერთი იყო თვითონ ეს სიტყვა და მის მიერ შეიქმნა ყოველი. ამის შემდგომ თუ კი შევხედავთ დაბადების ციკლს, ვნახავთ, რომ თქვა უფალმა ყველა შემთხვევაში ნიშნავს, რომ მამა ღმერთისგან ძის მიერ ხდება, რადგან სიტყვა არის სწორედ მოქმედება, უკვე აღსრულება მოქმედების დამოუკიდებლად წერია, რომ სული წმინდა, სული ღვთისა იქცეოდა წყალთა ზედა. ესე იგი აქ სული წმინდაზე პირდაპირ არის უკვე ნათქვამი. და ასევე მრავალ ადგილას სხვადასხვა წიგნებში გადმოცემული არის, ასევე 38 ფსალმუნში წერია, რომ სიტყვით აუფლისაეთა ცანი დაემკვიდრეს და სული და პირისა მისცა ყოველი ძალნი მათნი. ესე იგი აქაც პირდაპირ ძაღმერთზე და სული წმინდაზე არის საუბრობს დავით მეფსალმონი. ასე რომ ძველ აღთქმაში შეიძლება პირდაპირ არ იყო და მას თავის მიზეზი ჰქონდა, რატომ არ უნდა ყოფილიყო განცხადება ძველი აღთქმის პერიოდში პიროვნებებისა, სამ ჰიპოსტაზისა, მაგრამ შეფარვით აუცილებლად იყო ნათქვამი. იეღოველთა მტკიცებით სული წმინდა არის არა ღმერთი, არამედ რაღაც ზემოქმედება, ღმერთისგან გამომავალი ძალა, რომელსაც თავის ნების აღსასრულებლად იყენებს. ის არის არა ღვთის თანასწორი, არამედ ყოველთვის მის განკარგულებაშია და მას ექვემდებარება. ბიბლიაში სიტყვა სული წმინდა ჩვეულებრივ გამოიყენება არა როგორც პიროვნება, არამედ შედარებულია წყალთან ან ცეცხლთან. რას პასუხობს წმინდა წერილი? სული წმინდა ყოვლადწმინდა სამების მესამე პირია. იგი მოქმედებს როგორც პიროვნება და არა როგორც უპიროვნო ძალა. მას გააჩნია პიროვნებისთვის დამახასიათებელი თვისებები. მაგალითად, სული წმინდა ასწავლის და შეახსენებს ადამიანებს ღვთის სწავლებას, ხოლო ნუგეშის მცემელი სული წმინდა, რომელსაც მამა მოავლენს ჩემი სახელით, გასწავლით და მოგაგონებთ ყველაფერს, რაც მე გითხარით. სული წმინდა ამხელს ცოდვის გამო და როცა მოვა, ამხილებს ქვეყანას ცოდვის, სიმართლისა და განკითხვისთვის. ასევე აუცილებელი არის იმის შესახებ თქვა, რომ დარღვევებში, ესე იგი იეღოველთა დარღვევებში ნათქვამი არის, რომ სული წმინდა არ არის ღმერთი, არამედ ის უპიროვნო ძალა არის და ეს არის ძალიან დიდი შეცდომა და შეურაცხყოფის მიყენება ღვთისადმი, რადგან უპიროვნო ძალას არანაირად არ აქვს საშუალება თვითყოფადობის თავად მოქმედების საშუალება. ის მხოლოდ და მხოლოდ ძალა არის და მეტი არაფერი. თუმცა სული წმინდის შემთხვევაში პირდაპირ არის განცხადებული, რომ ის მოქმედებდა თვითონ, როდესაც გადმოდის მოციქულებზე სული წმინდა, ამის შემდგომ ის როგორც პიროვნება, ის როგორც მაცხოვარი თავის დროზე ისე მოქმედებს მათ შორის და ესევე დღევანდელ დღესაც ეკლესიაში. და ის პირდაპირ უცხადებს მათ, ეუბნება პიროვნულად, თუ რა უნდა გააკეთონ მათ. და მე მოვიყვარ რამდენიმე ადგილს აქედან და უთხრა მათ სულმა წმინდამ და გამომირჩიეთ მე ბარნაბა და სავლი ამ საქმისათვის, რომლისთვისაც უხმე მე მათ. აი აქ პირდაპირ წერია, რომ სული წმინდა გამოარჩევს ბარნაბას და ეუბნება, რომ მე ვიხმე ისინი მათ და პიროვნული დამოკიდებულება და არა ვთქვათ რაღაც მხოლოდ ძალის მოქმედება. ასევე ასე კიდევ შემდგომ ეს ადგილები არის საქმე მოციქულთაში, მე-13 და მე-16 თავები. და უთხრა სულმა ფილიპეს, მიდი და მიეგები ამ ეტლს. ესეც საქმეს მერვე თავი არის. აი პირდაპირ არის ნაჩვენები, რომ სული წმინდა პირდაპირ საუბრობს მათთან, პიროვნება პიროვნებებთან და
ის მოქმედებს დღევანდელ დღეს, როგორც თქვით, როგორც მაცხოვარი მოქმედებდა მისი მოქმედების ჯამს. აი ასევე ძველი აღთქმიდან იობის წიგნიდან ვნახოთ და ის ერთადერთია, ვინ გადაათქმევინებს, რასაც მოისურვებს მისი სული, იმას გააკეთებს. აი აქაც პირდაპირ არის ნათქვამი მის ნებაზე ნებიდან გამომდინარე. ასევე მათეს სახარების 22 მუხლის 22 თავის 19 მუხლში პირდაპირ არის ნათქვამი, როდესაც ნათლობას ეხება, რომ მოციქულებს მოუწოდებს და ეტყვის, რომ წარვედი და მოიმოწაფენ ტყუილნი წარმართნი და ნათელსცემდით მათ სახელთა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ესე იგი სამივე დააყენა ერთ მდგომარეობაში. ესე იგი სამივე არის თანასწორი, სამივე არის ღმერთი, სამივე არის მოქმედი პირი.